მისი ყველაზე ცნობილი ციტატა და მისი ყველაზე ცნობილი ასე ვთქვათ სოლილოკვე არის რა არის თავდება რითი რომ ეს ცხოვრება რომელშიც ჩვენ გვიწევს ყოფნა დალაპარაკეთ ეს გასწორეთ რა იმენ არა კაი ა გასწორდა ეს სამყარო რომელშიც ჩვენ გვიწევს ყოფნა არის დაწერილი ვიღაცა იდიოტის მიერ ცხოვრება არის დაწერილი იდიოტის მიერ და მნიშვნელობა ამას აქვს არაფერი და ეს არის ბოლო ფრაზა ეს მაკბეთის ბოლო ფრაზა რის შემდეგაც ის პრინციპში კვდება და ეს არაფერი არის ერთ-ერთი ძალიან ისეთი რაღაცა რაც აედევნა კაცობრიობის აზროვნებას მთელი 19 საუკუნის მანძილზე პასკალი გაგიგია თქვენ ალბათ ესეთი ფილოსოფოს რაღაცას ამბობს რომ აი პასკალი იყო ძალიან დიდი მორწმუნე ხო მიუხედავად ამბობს ეს რაღაცას რომ აი მე მოვხდი სამყაროში ხო მე ვიყურები ცაში ხედავ ზეცას რომელიც არის სავსე ხო მე ქრისტიანი ვარ იმის მიუხედავად რომ ხედავდე ღმერთის ძალას ხედავდე იმ რაღაც საოცრებას რაც ღმერთმა შექმნა მე ვხედავ ერთადერთ რაღაცას და ეს ერთადერთი რაღაცა არის სრული მარტოობა არანაირი კავშირი ჩემსა და სამყაროს შორის არ არის და ეს კავშირის დარღვევა არის ერთი პრობლემა რომელიც გაუჩნდა 19 საუკუნის მოაზროვნეს და თქვენ დოსტოევსკი გაგიგიათ მაგალითად რომელზეც ხშირად გვიწევს ხოლმე ლაპარაკი. მე-20 საუკუნის დასაწყისის ფილოსოფოსებსაც, ხო, როგორც არის მაგალითად მარტინ ჰაიდეგერი. ყველა ლაპარაკობს ეს რაღაცაზე, რომ კავშირი სამყაროსა და ადამიანის შორის უკვე აღარ არსებობს. კავშირის ერთადერთი განსაზღვრელი ტერმინი არის აბსურდი. მაგალითად, ყველაზე ცნობილი ფრაზა აი ყველაზე ცნობილი ყველაზე ცნობილი მანიფესტი აბსურდის არის აი ციტატა საიდან არის კამის უცხოდან აი ეს პირველი წინადადება არის ესე ვთქვათ კარი იმ სამყაროში რასაც ქვია აბსურდის სამყარო სამყაროში სადაც არანაირი კავშირი როგორც ორ ადამიანს შორის ისე კავშირი ადამიანს სამყაროში არ არის მაგალითად ჟან-პოლ სარტრს აქვს ესეთი მოთხრო ესეთი ნოველა სადაც ლაპარაკია პერსონაჟზე რომელიც უყურებს ხის ფესვს და გზნობს რომ მასა და იმ ფესვს შორის არანაირი კავშირი არ არის რომ სამყარო სადაც ღმერთმა ეს თქვა გადმოგაგდო და ეს ჰაიდეგერს უყურს ეს სიტყვა გადმოგაგდო ამ სამყაროში და შენ გიწევს აი ამ აბსურდის წინაშე მარტო ყოფნა ღმერთი არანაირად არ ერევა შენში ღმერთი შეიძლება საერთოდაც მოკვდა და შენ და სამყარო არანაირი კავშირი ერთმანეთთან არ აქვს და ესეც არის აი ყველაზე უფრო ეს კარგი მაგალითი ამისა რომ გარდაიცვალა დედა და ერთადერთი შეგრძნება ამას არანაირი შეგრძნება არ აქვს აბსოლუტური სიცარიელის გრძნობა აქვს იმიტომ რომ მასა და დედა შორის მასა და სიცოცხლე და სიკვდილ შორის არანაირი კავშირი არ არის და ყველაზე კარგად ამაზე აქვს ლაპარაკი ცხადია ალბერ კამიუს და ეს ციტატა და ეს არის კამი რომელიც და გარდაიცვალა ძალიან ახალგაზრდა და ეს თქვა ძალიან სიმბოლური იყო მისი სიკვდილიც აქედან გამომდინარე. არის ზუსტად იგივე რომ აი ეს ბრძოლა რასთანაც ჩვენ გვიწევს და ეს რომ თავარი მტერი მე-20 საუკუნის ადამიანისა და 21 საუკუნის ადამიანის არის არა რაღაც ბოროტებები და ასე შემდეგ, არამედ აი ეს აბსურდი რომელიც წინაშე ჩვენ გვიწევს დგომა. სამყარო სადაც ადამიანებს უბრალოდ არიან ადამიანები სადაც რომელთაც უბრალოდ მოსწონთ რომ სამყარო იწვის. ხო მოსწონთ ამისი ყურება სამყარო სადაც ადამიანები ეს мотиваცია და რთული გასასაზღვრია და ძალიან რთულია შეინარჩუნო ის რასაც ის მუხლუხო ურჩევს ალეს ხო მუხლუხო ურჩევს ალეს რომ შეინარჩუნო საკუთარი თავი შეინარჩუნო ინტეგრულობა არ დაიშალო ამის წინაშე რა უნდა გააკეთო ასე დროს ხო როგორ უნდა გადარჩე ამ სამყაროში იგივე რაღაცას იგივე არის მაგალითად რასაც ლაპარაკი. აი ეს ნახატი ხო იცით ხო მილკის ცნობილი ერთ-ერთი ვერსია, რასო რამდენიმე ვერსია. ლაპარაკია ზუსტად იმავეზე, ხო, რომ ადამიანი რომელიც დგას ხიდზე, რომელიც აცნობიერებს, რომ მას არანაირი კავშირი არ აქვს სამყაროსთან, რომელიც მის უკან არის, აი ამ ხედთან და აი ეს საშინელი გააზრება იმისა, რომ ის არის სრულიად მარტო, იწევს აი ამ შიშს, აი ამ ყვირილს თუ რაც აი რაღაც სასოწარკვეთის ყვირილს, რომელიც მას ემართება. და მსგავსი რაღაცა, რასაც ამბობს კამიუს, ოდესღაც მეგობარი, ჟან-პოლ სარტრი. როცა ლაპარაკია ერთ მნიშვნელოვან რაღაცაზე. რომ რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ, როცა ყველა მთელი ფილოსოფია მანამდე სულ იქნება ჰეგელი, იქნება სხვა, ლაპარაკობდა, აცდილობდა აღმოეჩინა ესეთი რაღაცა, რაც არის ადამიანის არსი, ხო?
ხო, რომ არსებობს რაღაცა, რასაც ჩვენ ვეძახით არს, რომ ადამიანი მოქმედებს, იმიტომ რომ ის არის ასეთი, რომ ჯერ ჩვენ უნდა აღმოვაჩინოთ, ჩვენ უნდა იცით, ხო, გამოთქმა შეიცან თავი შენი, ხო, რომ ჩვენ უნდა აღმოვაჩინოთ რა არის ადამიანი როგორც ასეთი და შემდეგ ვიმოქმედე უკვე მე ამის მიხედვით. Da tuschen, da ist in dem Moment draußen so. Tuschen da ist bei dir, bei dem ins Arzt ist, schön auch mal schön, wo ist Arzt ja, die Araperi, wo er eine Rikauschiri, wo er sagt, Arzt ist uns ist draußen, wo er eine Rikauschiri am Arzt da sam karoschon ist, packt obrigat Arzt ist uns. Da schön du da ist bei dir, bei dem Arzt ist, schön mich was soll jetzt hast du zur Kostanz, schön mich was tut gut oben und packt obrigat. Da kam ich am Moment ist draußen so. Ich hatte die Probleme, ich hatte die Philosophie Probleme, ich tut gut oben ist Probleme. So Araperi, Araperat Argirs. Ich hatte die საკითხი, რომელზეც რომელიც მე მაინტერესებს, არის თვითკვლელობის პრობლემა. თუმცა მაინდამაინც ვერ მოასწრო ამას ლაპარაკი. Და აქედან გამომდინარე ესენი ამომენეს რაღაცას, რომ იმისათვის, რომ ჩვენ ადამიანებმა და მე ამას რატო გეუბნებით? მე ამას იმიტომ გეუბნებით, რომ ეს ვთქვათ, შევამზადოთ ეს ნიადაგი იმისათვის, რომ აღმოვაჩინოთ თუ რაზე არის ის, რაზე არის დაშენებული ეს ვთქვათ სუპერგმირის მთავარი იდეა, ხო? იმისათვის, რომ ჩვენ რაღაცა ფუნქცია შევასრულოთ ამ ცხოვრებაში, ანუ ფუნქცია იმ თვალსაზრისით, რომ ვილაპარაკოთ იმაზე, რომ მე შეიძლება ვიყო აქ თავისუფალი, ერთადერთი გამოსავალი ამისათვის არის ის, რომ მე გავაცნობიერო რა, რომ არჩევანი არის პირველადი და მერე მოდის არსი. Რომ არსი როგორც ასეთი არ არსებობს. შენ თუ არსი ადამიანის არ შეიძლება ჩვენ ამაზე ვილაპარაკოთ. ჩვენ შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ჩემი არჩევანი, ჩემი მოქმედების თავისუფლება, ის მომენტი, როცა მე ვდგები არჩევანის წინაშე, ის განსაზღვრავს არს და ამას ის ეძახის არსებობას, ხო? ანუ ყოფნა განსაზღვრავს თუ ყოფიერება თუ ყოფნა განსაზღვრავს არს. Da ცოტა ხანში ამ გადავიდეთ მეოთხე თავზე და ეს არის ფრაზა, რომელსაც ამბობს ბრიუს უეინი. გახსოვთ ეს ადგილი? Პირველი თავიდან, პირველი სერიიდან. როცა რეიჩელი ეკითხება, რომ რეიჩელი როცა შეხვდება მას და ბრიუსი არის რაღაც ბარში თუ რაღაც ძალიან თვალი რო არის, ხო? Da ბრიუსი უბნება, რომ ხო ისი მე ვინც ვარო და რეიჩელი პასუხობს, რომ მე არ ვიცი შენ ვინ ხარ, მე არ ვიცი შენი არსი რა არის, ხოლო შენი რა ხარ, შეიძლება მხოლოდ გამოვიცნოთ იმით, თუ რა საკეთებ შენ. Საქმე რა არის, რომ შეიძლება ძალიან მარტივად ჩანდეს და შეიძლება ძალიან ბანალური ფრაზა იყოს, მაგრამ აი ამისი აღმოჩენა, რომ ერთადერთი განსაზღვრება არსებობისა არის, ასე ვთქვათ, არჩევანის გაკეთება სრულიად თავისუფალ სივრცეში, არის ის, რაზეც არის აგებული მთელი, ასე ვთქვათ, ამ ბნელი რაინდის მითოსი. და მითოს გულისხმობს, სწორედ იმიტომ არ გულისხმობს კონკრეტულ ფილმს და არ გულისხმობს კონკრეტულ კომიქს ამ შემთხვევაში. Da akats iqveba qualaferi igmave protsesit imisatvis rom mivides es gmiri ima gaiaros igive gza rasats gazdis elisi man unda gaiaros igive es gvasis arketipebi ratsats chven vilaparakit manats unda daiqos katabasisit kho katabasisi ari berznuli sitqva da nishnavs chasvlas shtantkmas chasvlas რაღაცა სიბნელეში, ზოგისთვის ეს არის დრაკონის მუცელი, ხო, ზოგისთვის ეს არის ინიციაციისთვის, მაგალითად შამანურ რიტუალებში ეს არის დაბრუნება რაღაც ქვაფში, სადაც შე უნდა მოგხარშონ, რომ გამოხვიდე ახალი ადამიანი, ხო, ძალიან ბევრი ანალოგია არსებობს. ქრისტიანობაში ეს არის ჯოჯოხეთში ჩასვლა, ხო? ოდისევსის შემთხვევაში ესეც არის ჰადესში ჩასვლა, ხო? ყველა სადღაც ჩადის იმისათვის, რომ მერე ხელახლა მოვიდეს იქედან. Da განსხვავება არის ერთი ძალიან დიდი, რომ როცა ის ჩადის იმ ღრმულში, სადაც მას ხვდებიან ღამურები, მას უწევს და უპირისპირდეს იმას, რაც არის ერთი მთავარი თემა, მთავარი მოტივი აი ამ ეგზისტენციალისტებისა და ეგზისტენციური ფილოსოფოსებისა მე-20 საუკუნის დასაწყისში. ეს არის აი ეს სიტყვა, რომელიც დანიურად და ნუ გერმანულად ნიშნავს შიშს. ეს არის შიში, ოღონდ ეს არ არის გაცნობიერებული შიში, ეს არ არის შიში რაღაც დათვი რომ გამოგიხდება და რომ გაიქცევი ამ ტიპის შიში. ეს არის შიში იმისა, რასაც ქვია სიცარიელე, ხო? ეს არის შიში არაფრობისა, შიში გაუაზრებლობისა, შიში აი ამ არაფრისა, რომლის წინაშე ჩვენ გიწევს დგომა, რომელიც სხვადასხვანაირად შეიძლება ამის ინტერპრეტირება. Და ზუსტად იგივე რაღაცა არის საკაც, რომ რასაც არის ლაპარაკი აი ვთქვათ იმავე სიორენ კირკეგორთან, ხო, რომელიც არის მე-19 საუკუნის ფილოსოფოსი, რომელზეც მე დღეს მინდა ვილაპარაკო, იგივე რაღაც არის აქ, რომ იმისათვის, რომ შენ მოახერხო რომ განახორციელო ეს ვთქვათ საკუთარი თავისუფლება და ეს ვთქვათ დაძლიო საკუთარი არსი, ამისათვის შენ უნდა აღმოაჩინო ის, რაც არის შენი ყველაზე დიდი შიში. და თქვენ იცით ძალიან ცნობილი გამოთქმა,
რომელიც არის განმარტება ფილოსოფიისა, ხო, რომ ფილოსოფია არის სწავლა იმისა, თუ როგორ უნდა მოკვდე. Და ეს არის სიტყვა, ფრაზა, რომელიც თქვენ ნაწილმა ქიცით, ეკუთვნის მიშელ დე მონტენს, რენესანსული ფილოსოფოსი. Და ის ნიშნავს იმისა, თუ რას ნიშნავს, რომ ისწავლო იმისა, თუ როგორ უნდა მოკვდე, არის იგივე, რომ ისწავლო ის, რომ დადგე იმის წინაშე, რაც არის შენი ყველაზე დიდი შიში. ზუსტად იგივე რაღაცა, რასაც აკეთებს ჩვენი მთავარი გმირი. Თავი იგივე რასაც აკეთებს ალისი, იგივე არის ზუსტად, იმიტომ რომ ალისი დგება აბსურდის წინაშე და მას ეშინია აბსურდის. ის მთელი თავისი ცხოვრება იმას სწავლობს, რომ შენ უნდა ერიდო გაურკვევლობას, ერიდო იმას, რომ არ არსებობს რაღაცა ლოგიკური წესები, იმიტომ რომ მაგის მასშტაბებელი და მამაც მასშტაბებელი ლოგიკოსი იყო, ხო? სულ შიში იმისა, რომ რაღაცა იქნება გაურკვეველი. და ორივე ერთის და მეორეს დგანან ამ თავარი შიშის წინაშე და ორივე სწავლობს ერთ თავარ რაღაცას, რომ აი შიში, რომელიც განსაზღვრავს მათ არსებას, გადააქციონ თავის ძალად. ზუსტად იგივე რაღაცა, რასაც ელისი აკეთებს, როცა ის ხვდება კურდღლის სოროში. და ეს იცით ეს მომენტიც, ხო? ეს მომენტი ზუსტად იმავე რაღაცას ეუბნება ეს პერსონაჟი, როცა ის სანამ ჩააგდებს, ხო, თუ არ ვარდება ბოლოს, მაგრამ რომ ზღვარი სიგიჟესა და არასიგიჟეს შორის არის ძალიან ფარდობითი, ხო, ძალიან მყიფე, რომ იგივე რჩევა, რასაც ეუბნება ის თეთრი დაჩეს, ვინც არის, ხო, რომ იმისათვის, რომ შენ გადარჩე ამ სამყაროში, შენ უნდა იყო იარო ამ ზღვარზე, შენ უნდა თავი მოაჩვენო გიჟად იმისათვის, რომ შენ შეძლო ამ სამყაროს აი ამ აბსურდის წინააღმდეგ ბრძოლა. Да, вот, ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა, რაც მე მინდოდა მეთქვა და სადამდეს მიყვავს ეს ყველაფერი, რა არის ძალიან დიდი სხვაობა აი ამ ჩვენ მთავარ პერსონაჟ ბრუს უეინსა და სხვებს შორის, რომ მისი მთავარი მოწინააღმდეგეების იდეა რა არის? მთავარი მოწინააღმდეგეების ჯერათ ერთი რაღაცის, რომ არსებობს ესეთი რაღაცა, რაც არის ადამიანის არსი და ეს ადამიანის არსი არის ყოველთვის ბოროტი. ადამიანის არსი ყოველთვის ყველა შემთხვევაში განსაზღვრავს იმას, რომ ადამიანი რაღაც გარკვეულ შემთხვევებში იქცევა ერთნაირად. და თქვენ გახსოვთ ყველაზე კარგი, ყველაზე ცნობილი სცენა მეორე სერიიდან, როცა ამისი დამტკიცება უნდა მის მთავარ მოწინააღმდეგეს, ხო, ჯოკერს, რას აკეთებს თუ გახსოვთ? გემის ამბავი, ხო? ვინც არ იცით, ეს რაღაცას აკეთებს, რომ ორი გემი არის, სადაც ორ გემში ხედან ორი ტიპის ხალხი. ერთ გემში ხედან სიკვდილმისჯილები, რომელსაც თავისი ცხოვრება მკვლელობის მეტი არაფერი არ გაუკეთებიათ და დანაშაულის ჩადენის მეტი არაფერი არ გაუკეთებიათ. მათი არსი შესაბამისად არის დანაშაული. შენ წინასწარ იცი და წინასწარ შეგიძლია გათვალო, რომ ის ამას გააკეთებს, იმიტომ რომ მოცემულობით, განმარტებით ის არის მკვლელი და მას სხვანაირად არ შეუძლია. ხოლო მეორე გემში შენ სვამ ადამიანებს, რომლებიც არიან ქალები და ბავშვები, ხო? საპატივ და ესე ვთქვათ, საპატივსაცემი ადამიანები, რომლებიც კარგი ადამიანები არიან. და შენ იცი მათი განმარტება კიდეც, რომ ასენი არიან კარგი ადამიანები, რომლებიც ყველგან კარგად მოიქცევიან. თავი რა არის, რომ ეს ცდილობს დაუსაბუთოს ესეთ რაღაცას, რომ იდენტურ სიტუაციაში, როცა შენ არჩევანი გაქვს ასეთი, ხო, და მე რა ხდება, რომ ორივეს აქვს დასაჭერი საშუალება, რომ ააფეთქოს მეორე გემი და ორივე ჯგუფი დგება არჩევანის წინაშე, რომ რა უნდა გავაკეთო. ორივე შემთხვევაში გამოსავალი შენ იცი, ხო? გამოსავალი ერთ შემთხვევაში არის ის, რომ რა თქმა უნდა მოკლა, იმიტომ რომ მკვლელი ხარ, მეორე შემთხვევაში რა თქმა უნდა მოკლა, იმიტომ რომ შენ ხარ კარგი და ისინი არიან ცუდები. ორივე შემთხვევაში მოცემულობა, დილემა არის აბსოლუტურად პარადოქსი. ორივე შემთხვევაში გამოსავალი არის ერთი და იგივე რაღაცა. და საქმე რა არის, რომ აი ძალიან დიდი სხვაობა და მე ეს უბრალოდ მინდა დაიმახსოვროთ, რომ ეს არის ჩემი თავი სათქმელი აქ, რომ თავი სხვაობა მე-20 საუკუნის გმირს შორისა და ანტიგმირს შორის არის არა ის, რომ ერთ შეერა რომ ადამიანი ბუნებით კარგი არის და მეორე შეერა რომ ადამიანი ბუნებით ცუდი არის. არა, პირველს არ შეერა და არ აინტერესებს ადამიანი ბუნებით როგორ არის. პირველს შეერა და აინტერესებს მხოლოდ ერთადერთი რაღაცა და მას შეერა ერთადერთი რაღაცის, რომ როცა დგები არჩევანის წინაშე, მხოლოდ მაშინ შეიძლება განისაზღვრო შენი არსი, რომ არჩევანი არ შეიძლება იყოს ესე ვთქვათ დეტერმინირებული. ხო, არჩევანი არის აბსოლუტურად თავისუფალი. არჩევანს არ შეიძლება წინ უძღოდეს რაღაცა, რის გამო შენ აკეთებ ამ არჩევანს. სხვანაირად ის არჩევანი არ არის. სხვანაირად თავისუფლება არ არის. სხვანაირად არ შეიძლება შენ იყავ თავისუფალი სამყაროში, რომელიც არის სრულიად განსაზღვრული და განსაზღვრულია იმით, რომ ეს არის ბოროტი სამყარო და Gotham City არის ბოროტი სამყარო. სხვანაირად შენ იქ ვერ გადარჩები, თუ არ დადექი ისეთი რადიკალური არჩევანების წინაშე, როგორც არის ყოფნა და არ ყოფნა. აი ეს არის რაღაცა ისი ჯერა ჩვენს თავარ გმირს. და მისი თავარი მეორე მოწინააღმდეგე ზუსტად იმავე პარადიგმით აზროვნებს. თავარი დაპირისპირება ზუსტად ის არის, რომ მეორე ის ჯერა იმისა, რომ სამყარო
დაგიდგება თქვენ რაღაც მომენტში და მნიშვნელოვანი აქ რა არის რომ როცა ეს მომენტი დადგება როცა დადგება მომენტი ეს თქვა ან ანის როცა დადგება მომენტი რომ შენ აკეთებ შენ ან მისდევ რაღაც წინასწარ დასახულ არს როგორც ასეც ან აკეთებ თავისუფალ არჩევანს რომ ეს თქვა ყოველთვის ყავდეთ ვიღაც ან რაღაც რომელიც გაგიძღვებათ იქ როგორც შეიძლება იყოს თვითონ ალესი რომელსაც შეიძლება ერთი მხრივ რომ შეინარჩუნოს ინტეგრულობა და მეორე მხრივ მოაჩვენოს თავი ნაწილად ამ ყველაფრისა. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ვთქვათ მეოცე საუკუნის პარადოქსი არის ის რომ თავისუფლების განმარტება არის მხოლოდ ეს. თავისუფლება შეიძლება იყოს მხოლოდ ამ შემთხვევაში რომ შენ მოჩვენებით ხარ ნაწილი ამ სამყაროსი, მაგრამ აღიარებ მის აბსურდულობას, იღებ მას რომ არ არსებობს ამ შემთხვევაში არანაირი აზრი ცხოვრებისა და ეგ რაც მალე მივხვდებით ამას მით უკეთესია. Da iam uazrobashi aghmoachen imas rom azrs gansazgros titeuli archevani romashes chen qovolzam saketeb rogorc adamiani romelits zog shemtkhovashi khteba super gmeri rotsa amas ros umagles mtsvervalze aiqvans principshi es iqo rats men dges mindo da metkva tkhenchis qalo itkhobis მრავლობთ. თქვენი აზრით ბატონო. აუ, ვერ ხედავ, სად? აა. თქვენი აზრით დღევანდელ დღეს 21 საუკუნეში. აა, ყავს თუ არა სუპერგმირები და თქვენ ვის მიიჩნევთ სუპერგმირებად? ცოცხალ ადამიანებში? აა, სუპერგმირებს არ გულისხმობ ხარ რა, არიქას ბეტმენი დადიოდეს თავისი მოტოციკლით. არა, იცი რომ რაღაცა ვიცავდეს მან. ხო, ეს არის მითოსია, ხო? ანტიკურობაში არასეულა რეალური აქილევსი. მითოსია, მაგრამ ეს ყველაფერი ხო იმისი უფრო კონკრეტული მაგალითებია მოყვანილი ამ სუპერგმირების, რომ როგორ ხო გვასწავლის ეს, რომ როდესაც დაგვიდგება ან დრო როგორ უნდა მოიქცეთ და თქვენი აზრით, ანუ რეალურად თუ არსებობენ ეგეთი ადამიანები, ვისაც დაუდგათ უკვე ეგეთი მომენტი, მიიღეს არასწორი გადაწყვეტილება, რომელმაც აქცია სუპერგმირებად. კი, მე მგონია ყველა, ვინც რაღაც სხვა შორის ერთი ესეთი გამოთქმა არსებობს, ესეც სოკრატესეული გამოთქმა არის, რომ გაუაზრებელი ცხოვრება არ ღირს ცხოვრებად. რა თქმა უნდა, შეუმეცნებელი ცხოვრება არ ღირს ცხოვრებად. და აი ეს პროცესი შემეცნებისა, რაზეც სოკრატე ლაპარაკობს, არის ზუსტად იგივე, რაზეც არის ლაპარაკი აქ, რომ აი ეს არის პროცესი და ის მომენტი, როცა შენ გიდგება, როცა შენ აკეთებ აი ამ არჩევას ანსა და ანს შორის, არის რაღაცა, რაც რომს არ იყოს, უნდა მოძებნოს ადამიანი. და ჩემი ერთი კარგი მეგობარი ამბობს და ესეთ რაღაცას, არ ვიცი აქ არის თუ არა, მე მგონი არ არის, რომ ჩემი თელი ჩემი ცხოვრება, ეს ამბობ, ჩემზე უფროსია, მე ვეძებდი იმ ბრძოლას, რომელიც მე უნდა გადამეხადაო. მე არ მქონდა ეს ბრძოლა ნაპოვნი და მე სულ განვიცდიდი იმას, რომ ეს ჩემი ბრძოლა, ჩემი ომი ვერ ვიპოვე. და რაღაც ისეთი ხდება მის ცხოვრებაში, რომ მე ეხლა ეს ბრძოლა ვიპოვე. აი ეს იყო ამით ბედნიერი და მე მგონია, რომ ყველა ადამიანი მის ამ ბრძოლას იპოვის, თუ ეპოულობს მოძებნის, თუ ვერ ეპოულობს და ვერ ძებნის, მთელი ცხოვრება ეძებს, განმარტებით არის სუპერგმირი. ხო. თქვენი საუბრეთ მარტოობაზე, რომელიც ყველა სუპერგმირს ასე ვთქვა თან ახლავს, იმიტომ რომ როგორც მოცემულობა ბეტმენს თუ სხვა ნებისმიერ სუპერგმირს, ასე ვთქვა მეგობარი არ ყავს, თუმცა ის ნიღავს ირგებს. მე მაინტერესებს, ანუ ჩემი აზრით ამას განაპირობებს ის, რომ ნებისმიერ სუპერგმირი ნებისმიერ წამზად არის თავის შეესწიროს გოთემს, ანუ თავის ქალაქს. და თუ გავუსმენთ მეორე ფილმს თავდება ესე, რომ ბეტმენს დაჭრილ სისხლისგან რო იცლება ესეთ ბეტმენს, მოძდებს მთელი ქალაქი, ანუ თავის ქალაქის გადარჩევს, მოძდებს მთელი, ანუ მადლობის გადახდას ერთ ხერხი. ამის უკან რეალურად რა დგას? აი ეს არის არა, აი ეს ფრაზა. ხო, ანუ შეგიძლიათ კიდე პარალელები მოგვიყვანოთ სხვა სუპერგმირებიდან ან ანტიკური სამყაროზე? აი ერთი რაღაცაა ძალიან მნიშვნელოვანი, აი როცა შევლაპარაკოთ ანტიკურ გმირზე, ძალიან ხშირად გონიათ ხოლმე, აი მე-20 საუკუნეს მაგალითად, როგორ რაღაც ემართა, აი რა დაემართა სხვა გმირებს, ხო? გახდება ხოლმე მაგათი რომანტიზაცია, მაგალითად. ერთი რაღაცა, რაც არც ერთ გმირს მითოში არ ემართება, არის რომანტიზაცია. მაგალითად, არც ერთი გმირი შეყვარებული არ არის. არც ერთი ანტიკური გმირი არ შეიძლება იყოს შეყვარებული. ჰერაკლე, მაგალითად, შეყვარებული ჰერაკლე რაღაც უფრო აბსურდი არის. აბსურდია ნებისმიერი, ყველა ამირანი აიღე, ხო?
Arsena Marabdeli ai. Arsena Marabdels sheqorebuli ki ar aris imis shvilze, aramet moetsona. Misi erteti amotsana iseve rogorc qvela sva, anu ima is im kals unda daeuplos iseve rogorc vigas devi unda moklas. Is misi ragas mizania, romets unda da. Amiton es romantizatsia titkmis arasodes ar khteba. Ramde ime shemtkhovashi mokhta, ai beur supergmeris moovida, esek Superman ist ein romantisiert, echt super romantisiert. Quellas, alles Schäkwarebuli, Robert Sasset. Etta der Romantik ist Armusdis, da mehrere, mehrere Bolosch, Mais, Adam, bis Motronis, Kamo, Marteba, alles ist Training, Miriam, Schäkwarebuli. Mehrere Rasme und Rakit, Bolos, aber noch Robert Down, Tori. Tmops sazogadosatvis, romelis qvelaperze uartsamobs imisats, ro sazogadosiketi aqs. Amiton eses ari, ratkoma unda, arketipuli am shtkhovashi, magra Kirkegors interesebs upro sva ragatsa, is mas interesebs sva tipis gmirebi, ai am tipis gmiri interesebs, romelis sazogadosats tmops im erti ragatsistvis, rasats is zakhis archevans. Da mistvis es qvelaze kargi, avis amazets me berje mak nalaparakia chem studentebta qvelaze kargi magaliti da qvelaze kargi paraleli. Amas შორის არის აბრაამი. Მას აინტერესებს აი აბრაამი რას წაკეთებს. იმიტომ რომ აბრაამი თქვენ ყველა წარმოგიდგენთ როგორც მოხუცი წვერიანი კაცი, ხო, რომელიც დაჩანჩავლებს აკეთიქით და რაღაც ჭკვიანობებს ამას. არა, აბრაამი იყო ჩვეულებრივი ეპიკური გმირი, რომელიც აი კულტურული გმირი, რომელიც ეს ნაციის მშობელი არის. თუმცა მისი გადააზრება უკვე ისე ამ ეგზისტენციურ ჭრილში, როცა იბადებიან ჩვენი სუპერგმირები და პირველად 1929 წელს გამოვიდა, ხო, ესა. Არის იგივე რომ მისი თავარი დამსახურება არის არა ის, რომ აბრაამის თავარი დამსახურება ის კი არ არის, რომ რაღაც გმირობებს ჩაზდის ამ სიტყვის კლასიკური გაგებით. თუნდაც სხვებს შეწირავს თავის შეწირავს სხვებს რაღაცას. Არამედ ის, რომ როცა მას ძალიან აბსურდული ბრძანება მიეცა, ხო? Და აბსურდული ბრძანება რა იყო, გახსოვთ, ხო? Რომ შვილის შეწირვა. Ის თავისუფალი ნებით, ეს ვთქვათ, ყოფს თავს ამ აბსურდში. Ის ირჩევს აი ამ აბსურდს ერთი მხრივ, რომ შეინარჩუნოს ეს თავისი თავისუფლება. Მიუხედავად იმისა, რომ ეხლა სხვა გმირს რო გაეკეთებინა იგივე რაღაცა, ანუ ზევსს რო ეთქვა ჰერაკლესთვის რომ ეხა ეგეთი რაღაც გააკეთე, ის დაუწყებდა იმას ბრძოლას, ხო, და ითქოდა რომ და ის იქნებოდა განმარტება გმირისაც. ამიტომ აი ის თუ რას ნიშნავს თავისუფალი არჩევანი გმირის თვალსაზრისით იცვლება სულ და აი ამ ეგზისტენციურ სამყაროში დაბადებული გმირები სხვანაირად აკეთებენ ამ არჩევანს და სხვა რაღაცა არის მის თავისუფლება. ბატონო, ხო. ხო. Arvitz. Arvitz. Me mandu ai magad mandu ver khedav. Anu chemi tavari satkmelistvis ek tvad argumentat ar gamodgva, me mgodi. Story arastori arvitz. Subrot tavari ra aris, rom qoveltvis samive seriashi tsina komiks qoveltvis mitosshis davi და აი ამას შეხედე როგორც მითოს და როგორც ფილმსთან რაღაც ყოველთვის ასეთი არჩევანის წინაშე დგება. ყოველთვის ან უნდა გააკეთოს და ნიშნავანი რა არის ისეთ ამ შემთხვევაში რომ აქ არ არის თავი ის რომ რაღაც კონკრეტულ არჩევანს აკეთებს, ხო, ამ თავი არის რომ ის იღებს ამ გადაწყვეტილებას და თავისუფლად იღებს ამ გადაწყვეტილებას. მიუხედავად იმისა რომ სულ ბორკავენ ამ თვალსაზრისით მას. ამიტომ კონკრეტულ პასუხი მაინც არ მაქვს. Ja, ga interesebt rame. Batmanze. Ის გამარჯობა. Ანუ Batman-ი ყოველთვის იყო ასეთ რაღაც მოცული, რაღაც შარავანდეჭი, რაღაც უცნაურობის და სიღრმისეული პიროვნება და ეს ყველაფერი, მაგრამ ანუ თქვენი აზრით არის თუ არა იგივე შესაძლებელი არის თუ არა რომ დავინახოთ ისეთივე აი ესეთი ფილოსოფიური სიღრმე სხვა რომელიმე სუპერგმირის საქციელებისა და არჩევნების უკან თუ ისინი ამისგან განსხვავებით ნაკლებად ისინი არის. იცი რა, მან ძალიან საინტერესო რა არის ის პერიოდი თუ როდის გაჩნდნენ ეს გმირები, ხო? სხვადასხვა პირობებში მოუწევს. მაგალითად 39 წელს პირველად Batman-ი გამოვიდა, როცა ამერიკაში არის დიდი დეპრესია, ხო? დიდი დეპრესიის ხანა არის, როცა
ქვეყანას მართავენ განგსტერები, როცა აი ეს აბსურდულობა და უაზრობა ძალიან მნიშვნელოვანი თემა იყო. Და მნიშვნელოვანი რა არის კიდე იცით, რომ ჩვენ რო გავუყვეთ კონკრეტულ კომიქსებს მაგალითად აბსურდამდე, მაგალითად სუპერმენი 1999 წელს რასაკეთებს იცით ერთ-ერთ კომიქსში ამერიკის მოქალაქეობაზე ამოს უარს. აი ას აბსურდა 99 წელს არა ვიეტნამის დროს აკეთებს ამას ამერიკის მოქალაქეზე პროტესტის ნიშნად ვიეტნამის ომის გამო ამბობს უარს. Ik ვიღაცები კიდე ანუ სულ ხდებოდა ამ კონიუნქტურაში მოქცევა, ხო? იმიტომ რომ აი სერიოზულად ფიქრობდა ხალხი იმაზე, რომ აი სადაური მოქალაქეა სუპერმენი, ხო? და რო ამბობს უარს რა ხდება და ასე შემდეგ. ამიტომ სულ ამ იმის ის ხდება. Უბრალოდ რა არის ის მნიშვნელოვანი, რომ აი დამსახურება ჩვენი რეჟისორისა ამ შემთხვევაში ვიზეც არის ლაპარაკი არის ის რომ მან მოახერხა და დატოვა ეს გმირი მითოში. დატოვა მითოში და არ გაარომანტიულა როგორც ამ ეს მოხდა თითქმის ყველა სხვა შემთხვევაში. ხო როგორც თით ბატონო? კი, ტიმ მარტონი საერთოდ მე მგონი ფარსია, მე მგონი ეს არის რაღაც უბრალოდ შოუ ის არის რა რაღაც შოუ. და ერთი რაღაცა კიდე ეს არის მნიშვნელოვანი რაც მინდოდა მეთქვა და რა არის ეს რომ რატომ არის ყველაზე საყვარელი ეს გმირი ყველა სხვა ანუ ამერიკელებისთვის და ყველასთვის რატომ არის განსაკუთრებულად საყვარელი არის იმიტომ რომ ბევრისგან განსხვავებით და ფაქტობრივად ალბათ 90%-ისგან განსხვავებით ეს არის ერთადერთი თვით შექმნილი გმირი რომელიც თავის თავს ქმნის ეს არ არის გმირი იმიტომ რომ ჩამოვარდა რაღაც პლანეტიდან არ არის გმირი იმიტომ რომ მას შემთხვევით რაღაც ობობა მოკვინა არ არის გმირი იმიტომ რომ ის ლაბორატორიაში გამოიყვანეს როგორც მარველის კომიქსის უმეტესი გმირი ხო მისი და სულ ეს არის თავი რომ მისი იდენტობა არის მისავე მიერ განსაზღვრული და ამერიკელებისთვის ეს არის ვინც შექმნა ეს არის ძალიან ძვირფასი რაღაცა ისინი ვერ დათმობენ ასეთ გმირს ადვილად მათ ურჩევ მათთვის მნიშვნელოვანია ეს თვითშექმნილი გმირი ეგ სულ ეგ იგივე პრობლემა არის რა. აი ხო. ხო. კი. კი. ხო, აი რატომ ელისე რატომ ლაპარაკობთ თავიდან და აი რატომ აი თუ გაიგეთ რა იკითხა რომ სულ მუდმივად ეს პერსონაჟი არის ეს ბოროტებისა და აი სულ ზღვარზე დადის, ხო? უკვე აი ძალიან ძნელია გაიგო რა მომენტში ხდება ის ისეთივე როგორ თუ ხდება თუ არ ხდება ისეთივე როგორც მისი მტრები არიან, ხო? ამიტომ სულ ამაზე არის დავა რომ სულ ამას ურჩევენ აი დამხმარე რომელიც არის არქეტიპული პერსონაჟი ყველა სულ ურჩევენ რომ ეუბნებიან რომ სტორი გზა დაიკავე, ხო? და ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი, გასულ გაბუდაყებაზე რო გეუბნებოდით, ხო? ჰიუბრის, არ არის თვა სინონიმური, მაგრამ ჰიუბრისზე, ხო? აი ეს მომენტი, როცა შენ უკვე ვეღარ არჩევ, ეს ვქო, მეოცე საუკუნის ტერმინოლოგიით, ვეღარ არჩევ ზღვარს სიკეთესა და ბოროტებას შორის, რაც იმავე მობობას ემართება, ხო? ყველას ემართება ეს რაღაცა. ამის შემთხვევაში სულ ამ ზღვარზეა სიარო და ისევ ამიტომა ეს ძვირფასი ძალიან ძალიან ძვირფასი პერსონაჟი არის ამერიკელებში. კი. არა, შორს არ არის, პირიქით, სულ ზღვარზე არის, სულ ზღვარზე დადის. კი. კი. სულ ზღვარზე დადის იმისა, რომ გახდეს ისეთივე, როგორც მისი ეს არის. ოღონდ, აი ეს არის კიდე ერთი განსხვავება რა, რომ მას არასოდეს ის ყოველთვის სწორ არჩევანს აკეთებს. განსხვავებით ყველა სხვებისგან, ხო? სულ ზღვარზე დადის, მაგრამ სულ სწორ არჩევანს აკეთებს, როცა საქმე მიდის. განსხვავებით ყველა სხვა აგმის. უბრალოდ არსებობენ მაგალითად აი ობობის შემთხვევაში, ხო, რომელიც იცით ეგ მომენტს, ხო, როცა იგივე ის ემართება. აი, იცით რა არის კიდე ერთ მნიშვნელოვანი, რომ აი რა ემართებათ ტრადიციულ გმირებს ანტიკურ მითოში, ხო? და ზოგადად ეპოში ემართებათ ერთი რაღაცა, რომ ისინი ხვდებიან, რომ მათი ერთადერთი ფუნქცია არის ბოროტებასთან ბრძოლა. და მე იკარგებიან ამაში, ხო? მე უკვე სხვა არსი მე აღარ ამ ერთადერთი ვარ, რაც ამას და როცა აღარ არის ბოროტება, იკარგება ფუნქცია, რაც ამირანს დაემართა, ხო? იგივე შემთხვევა არის აქაც, იგივე დაემართა აი მობობასაც და სხვებსაც. უბრალოდ ეს იმიტომ არის უფრო ღრმა ეს პერსონაჟი, რომ ყოველთვის ამის რაციონალიზაციას ახდენს და ყოველთვის ერთი ნაბიჯი წინ არის, ვიდრე ეს არქეტიპული მითოსი დაეწევა მას და სულ ასწრებს ამ მითოსს რაღაცნაირად. ამ მითოსის წნეხს, ესე ვთქვათ რა. ხო. როგორ უკავშირებ და
ქრისტიანობას ზოგადად რელიგიას და რატომ თვლიდა რომ აუცილებელი იყო ქრისტიანობის შემეცნებისთვის აი ეს ნახტომ თავზე. ხო, აი კითხვა, იმიტომ რომ ჯერთი არის თუ გაგიათ რომ სიონ კირკეგორი იყო ძალიან მორწმუნე ეგზისტენციალისტ არასწორი სიტყვა, იმიტომ რომ ბევრად უფრო ადრე ცხოვრობდა ვიდრე სიტყვა გაჩნდებოდა და მისთვის თავარი იყო რა, ამავე დროს ის იყო ყველაზე დიდი კრიტიკოსი ქრისტიანობის. ახლა შენ რო წაიკითხო კირკეგორი და იფიქრო რომ ეს არიწოდე ვინ არის, შენ იფიქრებ რომ ეს არის ჩვეულებრივი ათეისტი ფილოსოფოსის ინვექტივები, დაცინვა და გაამასხარავება ქრისტიანული წმენისა. სინამდვილეში მისთვის თავი რა იყო, რომ ერთადერთი საშუალება იმისათვის, რომ შენ გახდე ქრისტიანი, არის უარყოფა იმისა, რომ შენ ხარ ქრისტიანი. როგორც სოკრატე აკეთებს, ხო, ზუსტად იგივე პროცესია. ერთადერთი საშუალება, რომ შენ რაღაც გზაზე დადგე, არის იმისა, რომ შენ ეს უარყო. და აი ეს როგორ გახსოთ წეღან რომ ამბობდი თავისუფალ ნახტომის შესახებ, ვისი თქმა უნდა ამით, რომ ყველა სხვა შემთხვევაში ჩემი მოქმედება არის გამპირ, მე რომ ვარ გმირი მაგალითად ანტიკური, ჩემი მოქმედება გამპირობებულია იმით, რომ მე ვარ თქვა ნახევარ ღმერთი, ან ვარ გმირი მოცემულობით, ან რაღაც. მაგრამ როცა შენ დგები ისეთი არჩევანის წინაშე, რომ შენ უნდა დაიჯერო თავისუფალი არ ნებით, რომ რაღაც 2000 წლის წინ, ხო, მოხდა ეს რაღაცა, ყველანაირი სასწაულის გარეშე და ყველების გარეშე, შენ აკეთებ სრულიად თავისუფალ ნახტომს. შენ აკეთებ აი არარაციონალურ, აბსურდულ ნახტომს, ხო, აბსურდულ მოქმედებას აკეთებ, იმიტომ რომ არანაირი განმარტებით, ლოგიკური, სწორი რაღაც რამინაირად გამართლებული არ არის, რომ შენ დაიჯერო რომ 2000 თუ რა იმ დროს რა იყო 1900 წლის წინ ასეთი რაღაცა, რასაც ქვია ქრისტეს ადამიანის ღმერთის განკაცება შეიძლება და მომხდარიყო. მხოლოდ აბსურდული აბსურდის მიღებით შეიძლება ამისი გაკეთება. ამიტომ ვამბობ, ამიტომ არის აი ეს თემა, აბსურდის თემა ამათვის მნიშვნელოვანი, რომ იმისათვის რომ გადარჩე ამ სამყაროში და მეტის გახდე გმირი, შენ უნდა მიიღო ამ სამყაროს აბსურდულობა, რომლის მიღებითაც და მასთან ბრძოლითაც იწრთობი როგორც ადამიანი რა, იმისთვის როგორც ქრისტიანი, აქ როგორც უბრალოდ ადამიანი, რომელიც უნდა გადარჩეს. ხო. მოჩით კითხვებს თუ ვიდეგავთ რა. ყველა დავშალოთ, მადლობა.